Karalis municipalitetis sopel urbnishi 21 წლის მამაკაცი ცივი იარაღით დაჭრეს. Ადგილობრივების თქმით შემთხვევა სავარაუდოდ ქუჩურ გარჩევას უკავშირდება. Ახალგაზრდა გორში კლინიკა გორმეთშია გადაყვანილი, ექიმების თქმით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Პაციენტი ამდრომდე რეანიმაციულ განყოფილებაშია და მართვით სუნთქვაზე იმყოფება. დოქტორზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მოყვით დაიწყო, რაც ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას გულისხმობს. შემოსული არის ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც აღენიშნებოდა მრავლობითი ნაკვეთი ნაჩვენები ჯილდობები. სასრაბო წესი ჩაუტარდა ოპერაცია. ამ ეტაპზე ავანტყოფი იმყოფება კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში, გადის სათანადო მკურნალობის კურსი. მდგომარეობა სტაბილურია, მძიმეა, შეესაბამება გადატანილი ოპერაციის სირთულეს.